დილამშვიდობის. ქალებო, გოგონებო, პირველ რიგში გილოცავთ 8 მარტს. ქალთა საერთაშორისო დღეს. ბედნიერებას გისურვებთ ყოველთვის. და ისეთ ქვეყანაში გეცხოვროთ, რომ ამაყობდეთ ქართველობას. ისეთ ცხოვრება გქონდეთ, როგორც თქვენ გსურთ და გინდათ. მოკლედ, მე დღეს ვერ ვარ ჩემივე ქვეყანაში კომფორტულად. მე დღეს რატომღაც ვერ ვარ კმაყოფილი დღევანდელი დღით. იმის გამო, რომ რაც ხდება ქვეყანაში, პირველ რიგში ეს პირველ რიგში იმით, რომ საქართველოს ბიუჯეტით მდიდრდება ესე ვთქვათ პოლიტიკის წევრები, რომლებიც არაფერს არაკეთებენ, ну ახლა უმეტესობა არის ბევრი ისეთი ხალხი ქვეყანაში, რომლებიც ტყუილ უბრალოდ საქართველოს ბიუჯეტით მდიდრდებიან მაშინ, როდესაც ძალიან ბევრი ემიგრანტი, ძალიან ბევრი ქართველი ტოვებს თავიანთ სამშობლოს იმის გამო, რომ შვილს ლუკმაპური არ მოაკლდეს, მის შვილებს და მის ოჯახს, რომ მისი ოჯახი წინ წაიწიოს როგორღაც. მე გუშინ ღამის 3 საათამდე ვერ დავიძინე. ხან ტევე პირველის, ხან პირველი არხის, ხან რუსთავი ორის, მოკლედ მთელი ღამე უჯექი პირდაპირ ეთერს და ვუყურებდი ძალიან საშინელ რაღაცას. ერთი წამს მოვა გუშინ გამოვაცხე კექსი, მაგრამ კექსის ფორმა ესე ვთქვათ მიიკრა. სეთი კი წაუსვი, მაგრამ მიიკრა და ესე ამოჯიჯგნა მომიწია. მოკლედ, იცით ალბათ ყველამ, როგორ შეიძლება არ იცოდეთ და არ ვიცი, ყველამ იცით ალბათ, რა ხდება დღეს საქართველოში, თბილისში, რუსთაველის გამზირზე. მიმდინარეობს ეხლაც, 3 საათზე დაიწყო და მთელი ღამე დარწმუნებული ვარ, გაგრძელდება და დარწმუნებული ვარ, მთელი ღამე უფრო და უფრო მეტი ხალხი მივა იქ საქართველოს მომავლის დასაცავად. არ ვიცი, საშინელება ხდება გუშინ, რა ტექნიკებს არ მიმართეს. თითქოს გავრილოვის ღამე მეორდება, გავრილოვის ღამის გამო, რო ახალგაზრდებს ხალხს თვალები დათხარეს და ძალიან სასტიკ მდგომარეობაში რო ჩააგდეს. თითქოს ეგ მეორდება, იყო იქ საუბარი გუშინ, რო რეზინის ტყუების როლის ხმებიც იყო, მაგრამ ჯერჯერობით ეგრერთულადაც არ არის საქმე. მე გუშინ არ მეძინა და ვუყურებდი თუ რა ხდებოდა იქ, მაგრამ ვიაზრებ, რომ ჩემს აქ ჯდომას და ღამე გვიანობამდე არ დაძინებას და პირდაპირ ეთერის ყურებას აზრი არ აქვს. ამ ვიღაცამ გამომიგზავნა მეგობრობა. ჩემს აქ ჯდომას არ აქვს აზრი, იმიტომ რომ მე მთელი გულით და სულით იმ ხალხის გვერდში ვდგევარ, ამ წუთას, ვინც ფიქრობს, რომ რუსეთი ოკუპანტია და ვინც დგას ამაყად რუსთაველის გამზირზე და
ებრძვის რუსეთის გარუსეთებისკენ მიმავალ ქვეყანას, ესე ვთქვათ. არ ვიცი. დაწერეთ ვინ იყავით გუშინ აქციაზე. და კიდევ ყველას მოგმართავთ, ვისაც შეგიძლიათ, ვისაც გააქვთ საშუალება, შესაძლებლობა, რომ თუმდაც რამდენიმე ასეული კილომეტრებიდან წახვიდეთ თბილისში და დადგეთ იქ, ყველას მოგმართავთ, ყველას გეხვერწებით, რომ ქვეყნის მომავლისთვის ძალიან მნიშვნელოვანი დღეა და ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია ის, რომ ჩვენ უნდა ვიდგეთ, მთელი საქართველო უნდა გავერთიანდეთ და დავდგეთ აქციაზე. მე დღეს კაპიკი არ მიგდია, სიმართლე რომ გითხრათ, ჯიბეში. კაპიკი არ მიგდია სახლში. მე დღეს ამ წუთას რომ მქონდეს საშუალება, შესაძლებლობა, რა გამაჩერებდა სახლში? ყველანაირად გავიჭირვებდი და წავიდოდი იქ, დავდგებოდი. მაგრამ მე დღეს ეს არ შემიძლია. ხვალ ნახოთ რა იქნება. თქვენი შვილების, შვილიშვილების, თქვენი მომავლის ბედი წყდება. მე თვითონ არ შვილი მყავს, არ შვილიშვილი, მაგრამ მაქვს ოჯახი, მაქვს მომავალი, მომავლის იმედი, რწმენა და მე არ მინდა რომ განმეორდეს ის ყველაფერი, რაც რუსეთმა გაგვიგეთა. რუსეთმა ძალიან დიდი ტკივილი და ზიანი მიაყენა ჩემს ოჯახს. ომმა და ამ ყველაფრის შემდეგ როგორ შეიძლება არ ვიბრძოდე რუსეთის წინააღმდეგ? არ ვიცი, ძალიან დაძაბული სიტუაცია, მდგომარეობა. ძალიან ბევრი აქციები ყოფილა. და გამიგია ამ აქციების დროს, რომ ვიღაცა იზახდეს, ოფ, გამოვლენ, იჭიჭყინებენ, დაიშლებიან და წავლიანო. ანუ ამ სიტყვებით იმას იძახიან, რომ აზრი არ აქვთო მაგათ გამოსვლასო. ჩვენ უნდა დავანახოთ მთავრობას, რომ შეგვიძლია გვერდში დგომა და ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ კარგი მომავალი გქონდეს. მე ამაყებით ყველა ის ხალხი, ვინც გუშინ რუსთაველზე იდექით. პროსტა მიკვირს ხალხს ესე უაზროდ როგორ ექცევიან ხალხს, მაშინ როდესაც წნარად დგანან და
აპროტესტებენ მშვიდად, მაშინ როდესაც მშვიდობიანი აქცია. არ ვიცი. რა საჭირო იყო იქ? წყლის ჭავლების გამოყენება, ცრემსადენების გამოყენება. წყნარად იდგნენ, მშვიდად იდგნენ. და არ იყო ამის საჭიროება. საშინელებს უყურე გუშინ. აი ერთ მომენტზე, როდესაც იმ მომენტს უყურე, თან მეღიმებოდა და თან ცრემლები მედგა თვალზე. აი მართლა ამეტირა მაგ მომენტს რო უყურე. ანუ რუსთაველის იქეთ ამხარეს იდგნენ პარლამენტის შენობის გვერდით, რომ გადასახვევია. იქეთ ამხარეს მთელი გზა გადაკეტილი ჰქონდათ იმ პოლიციის თუ სპეცრაზმის წევრებს, რომლებიც ფულის გამო ყველაფერზე წამსვლელები არიან და რომლებიც სამშობლოს ყიდიან იმის გამო, რომ თავიანთი სამსახური არ დაკარგონ. ეხლა მაგ ხალხის უმეტესობამ რო დააყაროს ეს რაც არის, რასაც თავს აფარებენ, ეს ფარები რო უჭირავთ ხელში პოლიციის წარწერით, მაგ ხალხმა რო ეგ ფარები დააყარონ და თქვან, რომ მე არ მინდა ისეთი სამსახური, არ ვიცი, მთელი საქართველო ტაშს დაუკრავს ეგეთ ხალხს. ვიღაცამ ერთმა რო გააკეთოს მაგათგან ეგ, რო დააყაროს ფარი და თუნდაც გაიძროს პოლიციის, ასე ვთქვათ, მოსაცმელი, მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი მიბაძავს. მაგრამ არ ვიცი, ისინიც მოსყიდულები არიან თუ რა ხდება, არ ვიცი. და მოკლედ მაგ ხალხი იქეთ იდგა პოლიციელები, აქეთ იდგა მშვიდობიანი მოქალაქეები, აქციის წევრები და ხედავდი თუ როგორ პოლიციელების მხრიდან მოდიოდა ცრემსადენი გაზები, ცრემსადენი იარაღებს ესროდნენ მოკლედ. და ამ დროს ეს ახალგაზრდა მოქალაქეები უცებ გაიქცეოდნენ, სადაც დავარდებოდა ცრემსადენი იარაღი, აიღებდნენ ხელში და ისევ პოლიციელების მხარეს სტყორცნიდნენ. და მე როდესაც ეს დავინახე პირველად, ერთ-ერთმა მოქალაქემ გაიქცა, მოკიდა ამ ცრემსადენ გაზს ხელი და მოისროლა პოლიციელებისგან. ამ დროს მომადგა ცრემლები თვალზე. კიდევ გარდა ამ ყველაფრისა, წყლის ჭავლებისა და ცრემსადენი იარაღებისა, ვუყურე თუ როგორ დაბლა ისროდნენ ძალიან დიდ პიროტექნიკებს, ანუ ფეიერვერკებს. არ ვიცი ეგ ვინ გააკეთა, რატომ გააკეთა. აქციის დაშლის მიზნით გააკეთა თუ რა მოხდა, არ ვიცი, მაგრამ ეს ძალიან დიდი პიროტექნიკები ფეთქდებოდა. ესე პირდაპირ ესე რო დაიჭირო ფეიერვერკი და რო ისროლო ისე, მაგრამ იმ ხელა ფეიერვერკები იყო სასწაული ამბებია, სასწაული.
ყველამ ვინც შეგიძლიათ. ყველანაირად ეცადეთ, რომ დღეს ქვეყნის წორ მხარეს დადგეთ და მიხვიდეთ აქციაზე. მე მეტი რა შემძლია რომ ვთქვა? არ ვიცი. უბრალოდ ჩემს აქ ჯდომას აზრი არ აქვს. მიუხედავად იმისა, რომ არასრულწლოვანი ვარ და არ მყავს თუნდაც შვილები და შვილიშვილები, მე დღეს უნდა ვიდგე იქ და თითქოს და თავს დამნაშავედ ვგრძნობ, რომ ვერ ვახერხებ იქ ყოფნას. როგორ გამოვაცხო ეს კექს? დიდათ ვერ მომწონს. აი, როციუდება, მაგრდება. მაგრამ დნება ბიშ. უმარტივესი რეცეპტია ფქვილს, კაკაოს და შაქარს ურევთ ერთმანეთში. ამატებთ გამაფხუიერებელს. მე გამაფხუიერებელი არ მქონდა და სოდა და ძმარი გამოვიყენე. ლიმონი და ძმარი შეგიძლიათ გამოიყენოთ. და მერე ეს ფქვილი, შაქარი და ეს კაკაო ვანილსაც თუ უზავთ, ძალიან კარგი. მე არ მქონდა არც ვანილი. ეს ფქვილი, შაქარი, კაკაო ერთმანეთში გარეული მოვზილე, ესე ვთქვათ, ზეთით და წყლით. ზეთი ბლომად ჭირდება, ზეთით და წყლით მოვზილე და უკვე რო გახდა აი არც სქელი, არც თხელი მასა, ჩამოვასხი, ესე ვთქვათ, კექსის ფორმაში და დავაცხვე. ეს გავაკეთე გუშინაც. პატარა ტაფა მაქვს, აი ამ სისქეა. დაბლა დაუფინე პერგამენტის ქაღალდი, რო არ იკრავს. ეს ქაღალდი ზეთით წაუსვი ცოტა და გამოვაცხვე. ისე კარგად არც მიუკრია, ისე კარგად მოვაცილე ეს ქაღალდი და დავჭერი. მაგრამ მერე მეზობლისგან ვითხოვე ეს ყვავილის ფორმის რკინისა თუ ალუმინის კექსის ფორმები როა, ხო ვერ ვიყიდე ეგ ფორმა 15 ლარი ღირს 20 ლარამდე. წაუსვი ზეთი და ვერაფრით ვერ ამოვიღე ის კექსი, მიიგრა. და თუ ვიყიდი, აწი ვიყიდი სილიკონისას, ეგეთი სილიკონის ფორმებიც არის და ზეთიც არ ჭირდება, იმდენად კარგია სილიკონის ფორმა. და გამოვაცხე მოკლედ 180 გრადუსზე, სადღაც 40 წუთი. მაგას უკვე ჩხირის მეშვეობით ჩხირს ჩაურჯობთ და ნახავთ არის თუ არა მზად. ნუ თუ არის ისეთი ხალხი, ვინც არ იცის დღეს ქვეყანაში რა საშინელება ხდება. წავედი ახლა დაგემშვიდობებით და კიდევ ერთხელ ყველას გთხოვთ და მოგიწოდებთ
ვისაც შესაძლებლობა გაქვთ, წადით აქციაზე და დაიცავით თქვენი შვილების, შვილიშვილების მომავალი. მე ხლა ჩავთავ ტელევიზორს და ნახავ თუ რა მდგომარეობა ამ წუთას იქ. აბა ნახვამდის. აუცილებლად წადით აქციაზე და ვინც იყავით და ვინც აპირებთ წასვლას, დამიწერეთ კომენტარებში.